ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიის ფარგლებში გასვლით რეგიონულ ღონისძიებებს აგრძელებს. მართველი პარტიის ლიდერები ამჯერად ოზურგეთში შეხვდნენ მოსახლეობას. მშვიდობა, სტაბილურობა და ქვეყნის განვითარება. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ მოსახლეობას პირობა მისცა, რომ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ მართველი გუნდი კოლექტიურ ნაცმოძრაობას მოღალატეობრივი ქმედებების გამო გაასამართლებს. ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ შეხვედრაზე თქვა ისიც, რომ მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები წარმატებით დასრულდა. საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითმყოფადობის საყრდენის მისიამ კაფიო დაისახება. გზავნილები თანუკი ჩხიკვაძე გუერთდება პირდაპირ ეთერში. დიახ, ოზურგეთში გამართულ შეხვედრაზე ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ კიდევ ერთხელ განმარტა ის გზავნილები და ღირებულებები, რომლისთვისაც მართველ გუნდს საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება ესაჭიროება. მანამდე გეტყვით იმასაც, რომ ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა გურიაში არსებულ ვითარებაზე 2012 წლამდე. მან აღნიშნა, რომ გურია ამ პერიოდში იყო ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი კუთხე და სახელისუფლებო გუნდისგან მიტოვებული კუთხე, თუმცა არსებული ვითარება შეიცვალა მას შემდეგ, რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა და დღეს გურიაში არაერთი საინვესტიციო ღონისძიება ტარდება და ინვესტორებისთვის მიმზიდველი კუთხეა დღეს გურია. გურიის კურორტები არამხოლოდ ქართველი დამსვენებლებისთვის, არამედ მსოფლიოს მასშტაბით ტურისტებისთვის ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილია. მან ასევე ისაუბრა მშვიდობის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ ქართველმა ხალხმა მშვიდობის ფასი წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე ყველაზე კარგად იცის. სწორედ ამიტომ მნიშვნელობა ვანია ქვეყანა განვითარდეს სწორი პოლიტიკური მიმართულებით, რაც მშვიდობის დაცვას და ქართული ტრადიციული ღირებულებების დაცვას ნიშნავს. ამ ფონზე მნიშვნელოვანია ქვეყანაში განვითარდეს და გაჯანსაღდეს პოლიტიკური სისტემა, რისი წინაპირობაც არის წინა ხელისუფლების, ანუ ნაციონალური მოძრაობის გასამართლება წარსული პოლიტიკური დანაშაულების გამო, იმ 9-წლიანი სისხლიანი რეჟიმის გამო, რომელიც ამ ხელისუფლებამ ქართველ ხალხს დაამახსოვრა თავი, ქართველ ხალხს თავი დაამახსოვრა. მან ასევე ისაუბრა იმაზე, რომ ეს არის უცხო ძალისმიერ მართული აგენტურა, რომელიც ქვეყანაში მუდმივად ცდილობს შეიქმნას არეულობა და რევოლუციური მოვლენები. მან ასევე ისაუბრა რელიგიის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ საქართველოს ისტორიაში წარსულსა თუ აწმყოში რელიგია არის უმნიშვნელოვანესი ღირებულება და რომ რელიგია და მართლმადიდებლური ქრისტიანობა საკონსტიტუციო დონეზე უნდა გამყარდეს და თვითმყოფადობის საწყისად ჩაიწეროს. მან ასევე ისაუბრა იმ პუნქტზე, რომ მნიშვნელოვანია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მშვიდობიანი გზით, რაშიც ქართული ოცნება იქნება ამ ყველაფრის გარანტი და სწორედ ამ ღირებულებების გამო არის მნიშვნელოვანი იმ ოპოზიციური ძალის გასამართლება, რომელიც ქვეყანაში ცდილობს სულ შეიქმნას არეულობა და ქვეყანას განვითარებაში უშლის ხელს. ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ისტორიაში გურულებს, რომ განსაკუთრებული როლი გაქვთ შესრულებული ეს არავის შესწავლება. თქვენი და თქვენი წინაპრების პოლიტიკური განსავლულობა და ალღო მრავალჯერ დამტკიცებულა. თამამად ვიტყვი, რომ სწორედ ამ კუთხის შვილები ხართ ჩვენი სამშობლოს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური დასახდენი. ასე იყო წარსულშიც, როდესაც თავისუფლების მოყვარე გურულებმა კაბედეს და ანექსიის მიუხედავად გურიის რესპუბლიკა გამოაცხადეს. ამ მამაცმა ხალხმა თავად აიღო ხელში საკუთარი ბედისა და მომავლის მართვა და გამოავლინა თქვენთვის ასე დამახასიათებელი ორგანიზაციული ნიჭი. ასე იყო 1918 წლის 26 მაისს, როდესაც საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა შეიქმნა. საქართველოს დამოუკიდებლობის დამფუძნებელი კრების წარმომადგენელთა უმეტესობა ხომ გურულები იყვნენ და საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერთა შორისაც ხომ გურულები ჭარბობდნენ. ვიცი, რომ ჩვენი ქვეყნის სიყვარული და მის მომავალზე ფიქრი მუდამ თქვენ საზრუნავს შეადგენდა და შეადგენს. ეს დაამტკიცეთ საქართველოს უახლესი ისტორიის ურთულეს პერიოდშიც, როდესაც ჩვენი ხალხის ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდებოდა, როდესაც საქართველოს ყვალინდელი დღის აღარავის წამდა, როცა ჩვენი ქვეყნის თითოეულ კუთხეში საყოველთაო ნიჰილიზმი სუფევდა, რადგან იმდროინდელი ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი ტერორში ამყოფებდა საკუთარ ხალხს. 2012 წლის წინ, 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებამდე გარწმუნდით, რომ
თქვენი ნდობის და მხარდაჭერის შემთხვევაში ერთად დავასრულებდით მოძალადე რეჟიმს და იმ სიღატაკეს, რაც წინა ხელისუფლების სტაციონალური ბუნების გამო მთელ საქართველოში, განსაკუთრებით კი გურიაში სუფევდა. გემახსოვრებათ ისიც, რომ წლები გადიოდა, მაგრამ თქვენს დალოცულ მხარეში არაფერი კეთდებოდა. უტიფრად იმეორებდნენ, გურია ლამაზი, თუმცა ღარიბი კუთხეო. მაგრამ ამ მოცემულობის შესაძლებლად თითს არ აკარებდნენ. მეტიც, იმდენი მოახერხეს, რომ სტუმარ მასპინძლობით განთქმული გურულები სიდუხჭირეში აცხორეს. გულღია სიცოცხლის სავსე ხალხს მომავლის იმედი და წმენა დაუკარგეს. როგორც პოლიტიკური ფიგურა პირველად 12 წლის წინ შეხვდით და შეკბირდით, რომ ჩემს პოლიტიკურ გუნდთან ერთად ბოლომდე ვიბრძოლებდი იმისთვის, რომ ადამიანების ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვლილიყო, რომ გლეხის ნაშრომი დაფასებულიყო, ქართულ პროდუქტს ფასი დაზდებოდა და ადგილობრივ ბაზარზე კვლავ გამოჩენილიყო ჩვენს მიწაზე ჩვენი ხალხის მიერ მოყვანილი მოსავალი. ამას გარდა ბუნების მიერ უხვად დაჯილდოებული ამ კუთხის პოტენციალი ჩემთვის იმ თავითვე ცხადი იყო. გურიას არაფერი აკლდა საიმისოდ, რომ აქ არა ერთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია განხორციელებულიყო, რაც მთლიანად რეგიონის განვითარებაზე აისახებოდა. დღეს გურია ბევრად უფრო განვითარებულია, ვიდრე 12 წლის წინ. ადამიანის შრომა მეტად ფასდება. გურიის კურორტები არა მხოლოდ ადგილობრივი, არამედ უცხოური ვიზიტორების საყვარელი ადგილებია. ბევრად უკეთაა განვითარებული ინფრასტრუქტურა, რაშიც ჩემი პირადად ჩემი მოგზალებული წვლილით შევიტანე, რადგან ყოველთვის წამდა და წამს გურიის და გურიელი ხალხის უნიკალურობის. ქართული ოცნების ხელისუფლების შემოსვლის შემდეგ მიღწეული მთელი რიგი წარმატებების მიუხედავად, რა თქმა უნდა, შეჩერებას არ ვაპირებთ და მომავალშიც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარება და კეთილდღეობა ყველა თქვენთაგანმა საკუთარ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ საკუთარ თავზე იგრძნოს. თუმცა მოგეხსენებათ, განვითარება მხოლოდ მშვიდობის პირობებშია შესაძლებელი. გურულებს მშვიდობის ფასი არ გესავლებათ. თქვენის ხალხი ხართ, ვინც ღვინის სამშობლოში ქართულ სუფრაზე საკრალური ქართული ღვინით პირველად სწორედ მშვიდობის სადღეგრძელოს წარმოთქვამთ. მშვიდობას რა ფასი აქვს ჩვენი ქვეყნის ისტორიამ კარგად გვასწავლა. საუკუნეების განმავლობაში ქართველები არნახულ სფერებზე მივდიოდით და სიცოცხლის ფასად იარაღით ხელში ვიცავდით ჩვენი ოჯახების, ჩვენი ხალხის, ჩვენი ქვეყნის მშვიდობას. მშვიდობის მნიშვნელობა მკაფიოდ დაგვანახა საქართველოს უახლოესმა წარსულმაც, იმ ტრაგიკულმა მოვლენებმა, რაც ჩვენ სამშობლოში 90-იან წლებში დატრიალდა და 2008 წლის ომმა, დანაშაულმა, რომელზეც ნაციონალური მოძრაობაა პასუხისგებელი. ამის საპირისპიროდ ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალაა საქართველოში, რომელმაც ურთულეს ვითარებაში ქვეყანას 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა მოუტანა. ყველა ვისაც გვიყვარს ჩვენი ქვეყანა ერთხმად იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რომელთა წინაშე საქართველო მიმდინარე სამხედრო კონფლიქტების ფონზე დგას, მშვიდობის შენარჩუნება ჩვენი ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. თუმცა ფაქტია, რომ საქართველოში დღეს ჯერ კიდევ თავისუფლად საქმიანობენ რადიკალური ძალები, უფრო კონკრეტულად კი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც არათუ მშვიდობა არ სურს ჩვენს ქვეყანაში, არამედ ყველაფერს აკეთებს და დააკეთებს, რომ საქართველო როგორმე სამხედრო კონფლიქტში ჩაითრიოს. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ამ ქვეყნის არაკეთულ მოსულთა სამსახურში დგას და ეს უკვე არაერთხელ დამტკიცდა. ხაზგასმით ვაცხადებ, რომ ეს ძალა და მისთვის დავალების მიმცემები საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის რეალურ საფრთხეს წარმოადგენენ. დარწმუნებული ვარ, კრიტიკული აზროვნებით გამორჩეული გურულები ამას თავადაც კარგად ხედავთ. დამეთანხმებით, რომ მუდმივად რევოლუციების მოწყობისა და ქვეყნის არევის მთელობის რეჟიმში ცხოვრება ქვეყნის განვითარებასა და წინსვლას აფერხებს. ამიტომაც 2024 წლის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ქართული ოცნების დამაჯერებელი გამარჯვების შემდეგ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს რადიკალების მონაწილეობა ქართულ პოლიტიკაში. და არა თუ უნდა დასრულდეს, დღის წესრიგში უნდა დადგეს რეჟიმის გასამართლების საკითხი ყველაზე მძიმე დანაშაულისთვის, რაც მათ 2008 წლის აგვისტოში ჩაიდინეს. და რამაც ჩვენი თანამოქალაქეების სიცოცხლე შეიწირა და საქართველოს ორი ისტორიული რეგიონი დაგვაკარგინა. პირობას გაძლევთ, რომ არჩევნების შემდეგ ჩვენ აუცილებლად გავასამართლებთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას მოღალატებრივი ხმელებების გამო. სხვაგვარად შეუძლებელია. უფლისა და სამშობლოს წინაშე ვალდებულნი ვართ, რომ ჩვენ შვილებს
ჩვენს მომავალთაობას ჯანსაღი დემოკრატიული პოლიტიკური სივრცე დაუტოვოთ, რათა საზოგადოებას არ უწევდეს არჩევანი ომსა და მშვიდობას, უცხო ქვეყნის აგენტებსა და ხალხის, ქართველი ხალხის ინტერესების გამტერებელ პოლიტიკურ გუნდს შორის და არჩევანს კარგსა და უკეთეს შორის აკეთებდეს. ამიტომაც 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს, ისევე როგორც 2012 წლის 1 ოქტომბერს, ფუნდამენტური მნიშვნელობა აქვს. პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ხალხის უპრეცედენტო მხარდაჭერით ქართულ ოცნებას ხელთ ქონდეს ყველა ბერკეტი საქართველოში გრძელვადიანი მშვიდობის დამყარებისა და გამართული დემოკრატიული საზოგადოებრივი წესწყობილების ჩამოყალიბებისთვის. და თქვენი მხარდაჭერაში დარწმუნებული პირადად გაძლევთ პირობას. მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ იქცევა რეალობა ქვეყნისა. ასე ძალიან რომ გვიყვარს. ქვეყნისა, რომელიც არის და იქნება დამოუკიდებელი, თავად განსაზღვრავს საკუთარი ხალხის ბედს და მისი აღმატებულობა ქართველი ხალხის გარდა არავის მისცემს უფლებას უკარნახოს, რა არის საქართველოსთვის კარგი, რისი უნდა გწამდეს და რა ღირებულებებით უნდა ვიცხოვროთ. ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავჭრათ პრობლემა, რომელიც ფსოვდა ლიბერალური იდეოლოგიის სახით უდიდეს საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რწმენისა და შვილების მომავალს. საქართველოში ვერავინ უნდა დააყენოს ეჭქვეშ ქართველი დედის დედობა და ქართველი მამის მამობა. ვერავინ უნდა ბედავდეს ცხოვრების გაუკუღმართებული წესის პროპაგანდა, სადაც დღეს უკონტროლოდ მოედინება რადიკალური ჯგუფების მიერ მართული მედიიდან. გასულმა წლებმა დაადასტურა, რომ მე და ჩემი გუნდი ვართ გარანტი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ არ დაუშვებთ, რომ აგრესიულმა უმცირესობამ თუნდაც ვერბალურად იძალოდოს ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობაზე. ისტორიულად ჩვენი ქვეყნის ერთიანობა მთავარი საზურნავი იყო გურულებისთვის. თქვენ დიდი ღვაწლი გაქვთ სხვადასხვა ეპოქაში საქართველოს გაერთიანებაში. ამ ხრივ ახლაც განსაკუთრებული მომენტი გვიდგას. ჩვენ ნებისმიერ დროს მზად უნდა ვიყოთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზის აღსადგენად. მართველ გუნდს ამისათვის მაქსიმალური ლეგიტიმაცია შეირდება. გახსოვდეთ, რომ თქვენ მიერ მინიჭებული თითოეული მანდატი არის საქართველოს გაერთიანებისთვის მიცემული ერთი ხმა. სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა, რადგან ჩემს მიერ ჩამოთვლილი საკითხები დანაშაულია პოლიტიკური აგენტურის გასამართლება და პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება, ფსევდოლიბერალური ღირებულებისგან ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოების დაცვა და მზადება საქართველოს გასაერთიანებლად, სწორედ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაშია შესაძლებელი. გასულ დღეებში ჩვენ გაგაცანით საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელთა განხორციელებასაც საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემდეგ გეგმავთ და იქვე აღვნიშნეთ, რომ იყო კიდევ ერთი საკითხი, რომლის შესათანხმებლად კონსულტაციები გვესაჭიროებოდა. მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები წარმატებით დასრულდა და გვინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილება, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი არჩევნების შემდეგ განახორციელებს. როგორც მოგეხსენებათ, საქართველო ისტორიულად ამაყობს ერთი მხრივ რელიგიური ტოლერანტობის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციით და მეორე მხრივ მართლმადიდებლობით, რომელიც მამულთან და ენასთან ერთად ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი საფუძველია. ისიც კარგად მოგეხსენებათ, რომ არ წყდება თავდასხმები მართლმადიდებელ ეკლესიაზე. რისი მიზანი სწორედ საქართველოს იდენტობის შერყევაა. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 1995 წლიდან მოქმედი კონსტიტუციური ჩანაწერი რელიგიისა და ეკლესიის შესახებ სათანადოდ არ ასახავს იმ როლს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ქვეყნის ცხოვრებაში ასრულებს. იმისათვის, რომ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური სტატუსი კიდევ უფრო გამყარდეს და კონსტიტუციურმა ჩანაწერმა არსებული სინამდვილე უფრო ზუსტად ასახოს, საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითყოფადობის საყრდენის მისიამ კაფეოდ აისახება. აგრეთვე ხაზი გაესმება მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს, როგორც საქართველოს ისტორიას ისე ჩვენი ქვეყნის თანამედროვეობაში. რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუცია სრულად განამტკიცებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და წმენდის თავისუფლების პრინციპებს.
მადლობა გვინდა გადაუხადოთ ეკლესიას, უწმინდესსა და უნეტარეს. მღვდელმთავრებს ჩვენი ინიციატივის მხარდაჭერისთვის, ისევე როგორც საზოგადოდ იმ წვლილისთვის, რომელიც მათ საქართველოს თვითმყოფადობის დაცვასა და შენარჩუნებაში შეაქვთ. ძვირფასო გურულებო, ჩვენი შემხედვარი მტკიცედ მჯერა, რომ დამაჯერებლად გავიმარჯვებთ და ერთად შევქმნით ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალს. ჩემო გურულებო, მოგიწოდებთ, თქვენი, ჩვენი და ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის საკეთილდღეოდ. ის მრავალი ხმა, ის პოლიფონია თქვენს გასაოცარ კრიმანჭულში, რომ ისმის, გავაერთიანოთ და 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი საქართველოს და ქართული ოცნების გამარჯვების სიმღერად ვაქციოთ. მართველი გუნდის ლიდერებმა დღევანდელ შეხვედრაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს იმ ღირებულებებზე და ფასეულობებზე, რომლის გამტარიც იქნება ქართული ოცნება. მათ აღნიშნეს, რომ ახლა ქვეყანა დგას არაერთი გამოწვევის წინაშე. ერთ-ერთი ასეთი გამოწვევა არის ოჯახური ღირებულებების დაცვა და ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა. მათივე თქმით, მნიშვნელოვანია ქვეყანაში იყოს ეროვნული ტრადიციები და ღირებულებები დაცული. მათ თქვეს, რომ ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად იქცა და სწორედ ოჯახური ღირებულებების დაცვის გამტარი იქნება მართველი გუნდი. სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლებმა ასევე ისაუბრეს იმ პოლიტიკურ სისტემაზე, რომელიც რეალურად ახლა ქვეყანაში არის. მათივე თქმით, ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა და მათთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც აქვს ერთი ინტერესი და რომლებიც წარმოადგენენ უცხოურ აგენტურას, რომლებიც ფინანსდებიან გარეძალების მხრიდან და პატრონების დავალებებს ატარებენ. სწორედ ამიტომ ქვეყანა მუდმივად დგას სხვადასხვა საფრთხის წინაშე და ამის არაერთი მაგალითი ჰქონდა ქვეყანას ბოლო პერიოდის განმავლობაში, მათ შორის ომში ჩართვის საშიშროებაც არსებობდა და ამ პრობლემას მართველი გუნდი მათივე განცხადებით ღირსეულად გაუმკლავდა. მშვიდობის ფასის ქართველმა ხალხმა ყველაზე კარგად იცის ეს წარსული ისტორიიდან გამომდინარე. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ ქართველი ხალხი აუცილებლად მიიღებს მშვიდობის სასარგებლო გადაწყვეტილებას 26 ოქტომბერს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არის სწორედ არჩევანი მშვიდობასა და ომს შორის და ქართულ ხალხს ვერ მოატყუებს კოლექტიური ნაცმოძრაობა, რადგან მათ კარგად ახსოვს ის წარსული პოლიტიკური დანაშაულები, რომელიც ამ პარტიას აქვს ჩადენილი. მათ ასევე ისაუბრეს რელიგიურ მნიშვნელობაზე და აღნიშნეს, რომ ქართველი ხალხისთვის მნიშვნელოვანია იყოს რელიგია საკონსტიტუციო დონეზე დაცული, რადგან მართლმადიდებლური რელიგიის მიმართულებით ბოლო პერიოდში თავდასხმები განსაკუთრებით გამძაფრდა და ამის არაერთი მაგალითი გვახსოვს. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია იყოს ეს ყველაფერი საკონსტიტუციო დონეზე განხილული. ამ საკითხთან დაკავშირებით საპატრიარქოსთან კონსულტაციები იყო და მართული გუნდის განცხადებით ასევე გაგრძელდება კონსულტაციები და მსჯელობა. მათ ასევე ისაუბრეს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე მშვიდობიანი გზებით. მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკა იყოს სწორი და ნებისმიერი შესაძლო ვარიანტი იყოს სწორად გამოყენებული და სწორედ ამ ღირებულებებისთვის იბრძვის მართველი გუნდი და ამ ღირებულებების დაცვის გამო სჭირდება მას საკონსტიტუციო უმრავლესობა. მათ გუნდში სჯერათ, რომ ქართველი ხალხი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, ქართველი ხალხი დაიწერს მშვიდობის არჩევანს და ქვეყნის სწორი პოლიტიკური განვითარებისთვის მიიღებს 26 ოქტომბერს გადაწყვეტილებას. მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ასევე ისაუბრეს გურიის მხარდაჭერაზე, თქვეს, რომ უპრეცედენტოა ის მხარდაჭერა, რომელსაც სახელისუფლებო გუნდი და ქართული ოცნება გურიის მხრიდან გრძნობს და ამის იმედი აქვთ 26 ოქტომბერსაც. გურულებთან არჩევნებზე და პოლიტიკაზე საუბარი ყოველთვის განსაკუთრებულად საინტერესოა და ყველა ვიცით, რომ არავის ისე კარგად არ ესმის პოლიტიკა, როგორც თქვენ გურულებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ განსაკუთრებულად გვიამაყება, რომ გურიაში ქართული ოცნება ყოველთვის ძალიან დიდი უპირატესობით და დამაჯერებლად იგებს ხოლმე არჩევნებს და მადლობა თქვენ ამისთვის, მადლობა თქვენი მრავალწლიანი დობისთვის. 26 ოქტომბრის არჩევნები არ არის უბრალოდ არჩევნები, ეს არის რეფერენდუმი, ეს არის გადამწყვეტი რეფერენდუმი, სადაც ქართულმა ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის, მორალურ დაცემასა და ტრადიციულ ფასეულობებს შორის, ნელწარსულსა და საქართველოს ნათელ ევროპულ მომავალს შორის. საქართველოს სჭირდება დამოუკიდებლობა, ხოლო
დამოუკიდებელ საქართველოს სუვერენული ხელისუფლება. ყველას კარგად გვახსოვს, როგორ განვითარდა საქართველოში პროცესები, როდესაც 2003 წელს NGO-ების მეშვეობით ხელისუფლება გარედან დაგვინიშნეს. ქვეყანას 9 წლის მანძილზე მართავდა პოლიტიკური ძალა, რომელმაც ქართული სახელმწიფოს და ქართველი ხალხის მიმართ უამრავი დანაშაული ჩაიდინა. ეს დანაშაულები იყო ავტორიტარიზმის დამყარება, ადამიანების კლულობა და წამება, ბიზნესის რეგედი, ტელევიზიების მიტაცება, არჩევნების ტოტალური გაყალბება, ქვეყნის ტერიტორიების დროებით დაკარგვა. ამ დანაშაულებზე სამწუხაროდ დღემდე არ აღვიათ პასუხისგებლობა იმ გარე ძალებს, რომლებმაც 2003 წელს ძალაუფლება უცხოურ აგენტურას შეაბარეს. და ახლა იგივე ძალები გვეუბნებიან, რომ საქართველოს ევროპული მომავალი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება შედგეს, თუ ხელისუფლებაში ეს ანტიევროპული პოლიტიკური ძალა უცხოური აგენტურა დაბრუნდება. ვინც ერთმანეთთან აიგივებს ევროპას და ადამიანების კვლობას, ევროპას და ადამიანების წამებას, ევროპას და ბიზნესის რეკეტს, ევროპას და ტელევიზიების მიტაცებას, ევროპას და არჩევნების გაყალბებას, ევროპას და ომს, მათ არაფერი აქვს საერთო სინამდვილეში ევროპასთან, ყველა არის ომის პარტიის წარმომადგენელი და მათ ქართული საზოგადოება 26 ოქტომბერს აუცილებლად საგადრის პასუხს გასცემს. თული გამოსასნობი არ არის, რატომ შეიძლება სურდეთ კონკრეტულ ძალებს ხელისუფლებაში ძველი რეჟიმის დაბრუნება. ისევ და ისევ ყველა იმ დანაშაულისთვის, რომელიც ჩამოთვალე და რასთავარია, ისევ და ისევ ომისთვის, რის კინაც რადიკალური ოპოზიცია უკვე მესამე წელია ქვეყანას აქტიურად ეკაჩება. საქართველოს წინსვლა და განვითარება უნდა გაგრძელდეს. 1 ოქტომბერს საზოგადოებას წარუდგენთ ქართული ოცნების ახალ საარჩევნო პროგრამას. ეს იქნება ერთადერთი პროგრამა, რომელიც ერთრულად იქნება ამბიციურიც და რომელიც იქნება განხორციელებადიც. ჩვენი საარჩევნო პროგრამით უზრუნველყოფილი იქნება საქართველოს წინსვლა ყველა მიმართულებით, ეკონომიკური ზრდით დაწყებული და ჩვენი საგარეო პოლიტიკური პოზიციების გაძლიერებით დამთავრებული. 26-ი ჩვენი დღეა და 26 ოქტომბერს აუცილებლად საქართველო გამოიმარჯვებს. ზოგიერთისგან გვესმის, რომ დღეს საქართველო საგარეო პოლიტიკურ გზაჯვარედინზეა. სინამდვილეში ჩვენმა ხალხმა და ქართულმა ოცნებამ დიდი ხანია მისი საგარეო პოლიტიკური არჩევანი კაფიოდ გამოხატა. ეს არის ევროპული გზა, რომელიც ჩვენი ხალხის ღირებულებებს შეესაბამება და მყარად არის გამჯდარი ჩვენ სტრატეგიულ ხედვაში, ეროვნულ გენში და ყოველდღიურობაში. ამიტომ დღეს მთავარი საფიქრალი და საზრუნავი ის კი არ არის ავირჩიოთ თუ არა ევროპული გზა, არამედ როგორ გავიაროთ ის. ევროპული გზა უნდა გავიაროთ ისე, რომ ას არ შეეწიროს ჩვენი დამოუკიდებლობა და თვითყოფადობა. ჩვენი სახელმწიფო და ხალხი არ დადგეს განადგურების წინაშე. არ მოგვიწიოს ასკინკილით ხტუნვა, ეროვნული ღირსების უარყოფა და საკუთარი თავის დამცირება. ბოლო ორ წელიწადში კარგად დავინახეთ, ნებსი თუ უნებლიეთ, როგორ უბიძგებდნენ საქართველოს დამღუპელი და გამანადგურებელი ომისკენ. საუბედუროდ, ჩვენი ოპოზიცია პირდაპირ ჩაება საქართველოს თვითგანადგურების პოლიტიკურ კამპანიაში. რა არის ეს თუ არა დიდი გეოპოლიტიკური შეცდომა და უფრო მეტიც, ქვეყნის პირდაპირი ღალატი, რომლის ბოლო მხოლოდ ერთია: ომი, გრევა, სიკვდილი, ჩვენი სამშობლოს ოჯახების მომავლის განადგურება. და რისთვის ეს ყველაფერი? დაღუპო შენი ხალხი, რომ უცხოელმა ტაში დაგიკრას? გასწირო შენი ქვეყანა ნგრევისთვის, რომ წითელი ხალი ჩადაგიგონ? არც კი ფიქრობენ, რა მომავლისთვის წირავენ საკუთარ შვილებს, მეგობრებს, მეზობლებს? ვიღა გამოგხედავს მიწასთან გასწორებულს და დანგრეულს? ვიღას დასჭირდები სიღატაკესა და იუმიმედობაში ჩაძირული? ვის უნდა მძიმე ტვირთად ისეთი ქვეყანა, რომელსაც აღარც ატყუ აქვს და არც მომავალი? ასეთი დანგრეული ქვეყანა არც ევროკავშირს დააინტერესებს და არც ნატოს. პირიქით, ნებისმიერი ცივილიზებული თანამეგობრობისთვის ისეთი სახელმწიფოა მისაღები, რომელიც მტკიცედ ორ ფეხზე დგას ეკონომიკურად, პოლიტიკურად, უსაფრთხოებით, ღირსებით. ბოლო წლების ქაოსის და ომის კარცეცხლის რკალში ჩვენი ქვეყანა მხოლოდ ერთმა რამემ გადაარჩინა. ეს იყო ჩვენი ბრძენი ხალხი და მისი ხელისუფლება, რომელიც დამოუკიდებლად მხოლოდ ეროვნული ინტერესებით იღებდა გადაწყვეტილებებს. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. გურულებს არ გეშლებათ, მეგობრებო, თეთრის და შავის გარჩევა, მშვიდობის პარტიის და ომის პარტიის ამოცნობა. კარგად იცით, ვინ არის ომის პარტია და ვინ არის მშვიდობის პარტია.
ვინ არის ომის მომტანი, ომის და ქაოსის, ომის და უბედურების, ნგრევის, განადგურების პარტია, ჩაგვრის, უსამართლობის და სიკვდილის პარტია, და ვინ არის მშვიდობის, თავისუფლების, სტაბილურობის, განვითარების, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის, ევროპასთან უვიზო მოსვლის მომტანი, მრავალი კეთილდღეობის და ყველა მიმართულებით განვითარების მომტანი პარტია. ვინ არის დღეს მთავარი ოპოზიციური პარტია? სამწუხაროდ ისევ იგივე ეს ბოროტი ძალა, ომის პარტია, კოალიციის შექმნის დაპირებს წინ ატყუებენ ხალხს და ეუბნებიან, რომ თუ ნაციონალურ მოძრაობა არ მოსწონთ, ხმა მისცენ სხვა ნებისმიერ პარტიას. ახლა მოდით დავსვათ კითხვა, ვინ არიან ეს სხვა ნებისმიერი პარტიები? ეს სხვა პარტიები აცხადებენ, რომ კოალიცია უნდა შექმნან ისევ ნაციონალურ მოძრაობასთან. შესაბამისად, მეგობრებო, ეს ხომ ხაფანგია და ესეც ხომ ტყუილია. არავით არის სხვა ალტერნატივა. უკეთესი ოპოზიციური პარტია არ არსებობს დღეს საქართველოში. რომელია სხვა პარტია, რომელიც არ შეუერთდება აი ამ მთავარი ბოროტი ძალის, სააკაშვილის პარტიას და ომის კოალიციას, ომის კოალიციურ მთავრობას? სისხლიანი პროკურორი გახსოვთ თქვენ გვარამიას და ზონდერი მელიას ახალი პარტია და მასში შემავალ ლუზერების პარტიები, თუ სააკაშვილის რეკეტიორი, თქვათ პირდაპირ, და ბიზნესის მოროდიური ხაზარაძის პარტია ლელო და მის მიერ ახლახან ნაყიდი 1%-იანი პარტიები? თუ მოღალატე გახარი ეს პარტია, თუ რომელი, ვინ არის მათი ლიდერი, ვისაც ხალხი უნდა გაყვეს? ვინ არის ჩვენი ლიდერის, ბატონი ბიძინა ივანიშვილის და ჩვენი პარტიის, ქართული ოცნების ალტერნატივა? ალტერნატივა არ არსებობს, მეგობრებო. ან ავირჩევთ ომს, ან ავირჩევთ მშვიდობას. სხვა ალტერნატივა არ არსებობს. 26 ოქტომბერს გამარჯვებს სიმართლე, გამარჯვებს მშვიდობა, გამარჯვებს თავისუფალი საქართველო და გამარჯვებს პარტია ქართული ოცნება. ჩვენს ხალხთან ერთად დიდი მადლობა. მე ვიყო ჩვენი პარველი. ქართველებს ომისაც არასდროს შევქშინებია და სადაც საომარი იყო, ყოველთვის წირავდით თავს სამშობლოსთვის. მაგრამ ნამდვილი ქართველი, ვისაც თავისი ქვეყანა უყვარს, ვისაც სამშობლო უყვარს, არასდროს გაწირავს საკუთარ სამშობლოს, ვიღაცის გეოპოლიტიკური ან საკუთარ ვიწრო ინტერესებისთვის. დღეს საქართველო სწორედ ამ ტიპის ბრძოლაში იმყოფება და ჩვენი ქვეყნის ბრძოლის ხაზი მშვიდობის შენარჩუნებასა და განვითარებაზე გადის. სამწუხაროდ, ჩვენს ამ პოლიტიკურ კურსს ბევრი შიდა და გარე მტერი ყავს, თუმცა კიდევ უფრო ბევრი თანამოაზრე ყავს ქართველი ხალხის სახით. და ზუსტად ეს არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერე და ზუსტად ეს არის იმ გუნდის სიძლიერე, რომელიც არის გარანტი იმისა, რომ ქვეყანაში შეინარჩუნოს მშვიდობა, სიმშვიდე და მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება. ეს არის ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. მე დარწმუნებული ვარ, როგორც ჩვენი წინაპრები, ისე ჩვენ შევძლებთ გაერთიანებას და კუძზე კაცი გამოვა ამ არჩევნებზე, მშვიდობის და ჩვენი ქვეყნის მომავლის დასაცავად. დიახ, მოცემულ მომენტში არჩევანი ასეთია. ან ვიმარჯვებთ ჩვენ ქართულ ხალხთან ერთად, იმარჯვებთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი მომავალი, ან აქ გულწრფელად გეტყვით, სხვა ან არ არსებობს. ჩვენ თავისუფლების მოყვარე ხალხი ვართ და არ დაუშვებთ იმას, რომ ჩვენს მომავალს, ჩვენს გარეშე, ან ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ წვეტნენ სადღაც უცხო ქვეყნებში, ქვეყნის საზღვრებს გარეთ. შეიძლება ვიღაცეები ამას მიჩეულები არიან, წლების განმავლობაში ასე ხდებოდა, მაგრამ სანამ ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო არის ხელისუფლებაში, ჩვენ ყოველთვის დავიცავთ პირველ რიგში თქვენს ინტერესს, ხალხის ინტერესს, დავიცავთ ამ ქვეყნის მომავალს. ჩემო გურულებო, ქუძე კაცი უნდა გამოვიდეთ. უნდა გამოვიდეთ, იმიტომ რომ ეს ჭირდება ამ ქვეყანას. ჭირდება ჩვენს სამშობლოს, ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეს, ჩვენს შვილებს, ჩვენს პატარებს, იმისთვის რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა და მოახდინოთ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ქართველ ხალხს. ჩვენ ვართ მართლები, სიმართლე არის ჩვენ მხარეს და რა თქმა უნდა 26 ოქტომბერს ერთად ვიზეიმებთ გამარჯვებას. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. გურიაში ვდგავართ განსაკუთრებული ამოცანის წინაშე. როგორ გინდა გურულებს მშვიდობის მნიშვნელობაზე ესაუბრო და აუხსნა ეს ყველაფერი. თუმცა სალაპარაკო სხვა არის ძალიან ბევრი
და მშვიდობასთან ერთად ბრძოლით გასატანი სხვა საკითხებიც ბევრი გვაქვს. დღეს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და ამ თემაზე უკვე ვეღარც გვეკამათებიან, მაგრამ ცდილობენ მისი მნიშვნელობა დააკნინონ. სინამდვილეში ის რაც ვერ მოახერხა ვერც ერთმა დამპყრობელმა საქართველოში, რომ გადაეშენებინა ქართველი ერი, შეიძლება სულ რამდენიმე თაობაში მოახერხონ ამ გზით და ამიტომ ამას განსაკუთრებულად უნდა აღუდგეთ წინ. ვერ დავაცდენინე ჩვენს ოპონენტებს, რომ ეს ცუდია. აიგნორებენ ამ საკითხს, იმიტომ რომ შიგნით ხალხის თქვენი ეშინია და გარეთ მათი პატრონების. ეს ერთ-ერთი საკითხია, რატომაც ხალხმა საკონსტიტუციო უმრავლესობის ლეგიტიმაცია უნდა მოგვანიჭოს. სამწუხაროდ დღეს საქართველოში აგენტურას აქვს აღებული მონოპოლია ოპოზიციონერობაზე, რაც უნდა დამთავრდეს და ქართული პოლიტიკა გაჯანსაღების გზას დაადგეს. ამიტომ ვამბობთ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემთხვევაში ნაცმოძრაობა უნდა გასამართლდეს და ჩამოშორდეს ქართულ პოლიტიკას. მთავარი ღირებულება დამოუკიდებლობა ჩვენი ქვეყნის, რომლისთვისაც ქართველი ხალხი არასდროს შეწყვეტს ბრძოლას. ურთულესია იმ გზაზე სიარული, სადაც თანდაბრად უნდა უზრუნველყო ქვეყნის სუვერენიტეტი, ტრადიციების და ეროვნული იდენტობის დაცვა, დეოკუპაციის და შერიგების გზაზე უშეცდომო სვლა, ეკონომიკის შეუქცევადი განვითარება, ადამიანის უფლებების სრული დაცვა, მშვიდობა, პროგრესი, ქვეყნის ევროინტეგრაცია. ცალკე აღებული რომელიმე ამ მიმართულების უზრუნველყოფა შეიძლება შედარებით ადვილიც კი, შედარებით რა თქმა უნდა ადვილიც კი იყოს, ან ერთის ხარზე მეორე უფრო ადვილად გამოგივიდეს. ეს ყველაფერი ერთად კი ურთულესი აღსასრულებელია, მაგრამ ჩვენ ეს უნდა შევძლოთ ყველაფერ ერთად. ჩვენ უნდა უთხრათ ჩვენ აფხაზ და ოს დებს და ძმებს, რომ ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ერთმანეთს, რაც შეიძლება მალე, ურთიერთპარტიებით, შერიგებით და სიყვარულით. და როდესაც ვლაპარაკობთ ევროპული ოჯახის სრულფასოვან წევრობაზე, უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია გვინდა მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით და არა რომელიმე ხარძიან სანაცვლოდ. 26 ოქტომბერს არა მხოლოდ ქართულმა ოცნებამ, არამედ საქართველომ უნდა გაიმარჯვოს მის მოწინააღმდეგეებზე. ამიტომ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს საქართველოს, ჩვენს სამშობლოს, მეგობრებო, გაუმარ! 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 ჩვენს ბევრ გამარჯვებებს გაუმარ! ქართული ოცნება წინას არჩევნო შეხვედრებს ქვეყნის მასშტაბით აგრძელებს. მართლ გუნდში ჯერათ, რომ 26 ოქტომბრის რეფერენდუმში ქართველი ხალხი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და მხარს ქვეყნის სტაბილურ და მშვიდობიან მომავალს დაუჭერს.